იურისტი ამ ტყვეობიდან დაგვიხსნა. Მადლობა პატრულს, მადლობა ჩვენი არქის დაცვის სამსახურს და განსაკუთრებული მადლობა რუსთავიორის თითეულ თანამშრომელს, რომელიც როგორც მართლა ერთი კაცი დადგა რიგითი გაბუნიას გადასარჩენად. Იქ იყო აბსოლუტურად ყველა: გენერალური დირექტორი, ჟურნალისტებიც, ოპერატორებიც, მემონტაჟეებიც, პროდიუსერებიც, დეკორატორებიც, მძღოლებიც და ასე შემდეგ. Ყველა ერთად. Აქვე მინდა ვთქვა, რომ თუ ვინმე ჩემი განცხადებების გამო შეურაცხყოფილად იგრძნო თავი, და ეს პირველად არ მომხდარა, ეს არ ნიშნავს, რომ მე ვინმეს შეურაცხყოფა მივაყენე. Ამიტომ ვთვლი, რომ არავისთან არაფერი საბოდიშო არ მაქვს. შესაძლებელია ვიღაცისთვის ჩემი როგორც ასეთის არსებობაც შეურაცხყოფელია. ბოდიში ხომ არ უნდა მოვიხადო იმისთვისაც, რომ ვარსებობ. Მე ამას არ გავაკეთებ. Მე არ ვაპირებ ბოდიშის მოხდას. დღევანდელი გადაცემა ეძღვნება ძალადობას და მუხარას, რომლის ქვეშაც რუსთავიორი და კონკრეტულად მეც ამ დრომდე ვრჩებით და ვინაიდან მე ამ საქმის მთავარი ფიგურანტი ვარ, ნამდვილად უცნაური და სასაცილოც იქნება დღევანდელი დისკუსიის წამყვანი თვითონ მე რომ ვიყო და საკუთარ თავზე ვილაპარაკო. ამიტომ სტუდიას ვუთმობ, ჩემს პრინციპულ შეუპოვარ და ამ შემთხვევაში ნეიტრალურ კოლეგას ეკა კვესიტაძეს. ეკა, საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა, მოგესალმებით, ეს არის არჩევანი და დღეს მე მიმყავს ეს არჩევანი ეკა კვესიტაძეს, გიორგი თავისუფალი ხარ, სანამ რამეს ისეც იტყოდე, რომელიც კიდევ ახალი პროვოკაცია. ხელისუფლებამ ჩვენ დაგვაბრალა სხვათა შორის.